BMG მას შემდეგ რაც ევროპისკენ სწრაფვა ჩვენი ცხოვრების ყოველდღიურობად იქცა, ავლაპარაკდით ევროპულ ფასეულობებზე, ევროპულ სტანდარტებზე, იქნება ეს გარემოს დაცვა, ინფრასტრუქტურული პროექტები თუ ადამიანის უფლებები. თუმცა იშიათად ვლაპარაკობთ ევროპელების უფრო სწორად განვითარებული ქვეყნების მოსახლეობის ცხოვრების წესებსა და მათ სიკეთეზე ამბობს ჩვენი რესპონდენტი ერთ-ერთ ყურად საღებდა საინტერესო სტატიაში. სპორტული ინფრასტრუქტურა, ასევე სასპორტო განათლება და მეცნიერება ცხადია, საკანონმდებლო ცვლილებები, სწორედ ამ საკითხებზე ნარატივით ვამახვილებთ ყურადღებას საინტერესო რესპონდენტთან ნინო მენთეშაშვილი, TNT საქართველოს დირექტორი სტუმრად გადაცემაში. ჩვენ არაერთ გზის გქონია გადაკვეთა. ნინო ძალიან მახარებს კიდევ ერთი გადაკვეთა და აქვე დავაანონსებ მრავალს თქვენ საინტერესო სამუშაო გზაზე. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ალბათ ჩვეულებრივად გამოიყურებით, ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე უნდა ვისაუბროთ. თქვენ ხარ მაგალითით სწორედ აი ამ საინტერესო საკითხისა, რომელიც იქნება მამოტივირებელი ჩვენი მაყურებლისთვის და აუცილებლად გასათვალისწინებელი. Forbes-ში წავიკითხეთ თქვენი სტატია, მაქვს საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი სტატია სპორტი თუ ყოველდღიური ვარჯიში როგორც ცხოვრების წესი. ეს იყო შთამაგონებელი სტატია ჩემთვის და მამოტივირებლად ცხადია იმოქმედა ჩემზე აქვე. არის თუ არა სახელმწიფო ქმედითი, აი აქედან დავიწყოთ სწორედ ამ მიმართულებით და გადავიდეთ შემდეგ პოზიტიურ მიმართულებებზე და თქვენს მაგალითზე. და საზოგადოებაც თუა ჩართული სწორედ სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციით კუთხით სხვადასხვა აქტივობაში საქართველოში. რა თქმა უნდა ძალიან ნაკლებად. იმიტომ რომ საზოგადოებას ფაქტიურად ვერაფერს ვერ დავავალებთ, იმიტომ რომ ეს არის უნარჩვევა, რომელიც ყალიბდება ბავშვობიდან. აუცილებელი უნარჩვევა, მე ვიტყოდი, რომელიც ზრდილობასთან ჭამის კულტურასთან, სხვა ქცევით უნარებთან ერთად აუცილებლად უნდა ჩამოუყალიბო ბავშვს, რომ მან შეძლოს შემდგომში თავის კონტროლი, თავისი აღნაგობის კონტროლი და არა მარტო აღნაგობის, ჯანმრთელობის პირველ რიგში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გამოიყურები, ანუ შენი წონის კონტროლი, შენი განვითარების, სხეულის განვითარების ფორმები შემდგომ ჯანმრთელობასთან, იმიტომ რომ სიმსუქნესთან, ჭარბწონასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი დაავადება არსებობს, ფაქტიურად მაპროვოცირებელი ყოველთვის ჭარბი წონა ასეთ შემთხვევაში. კი ბატონო, და აქ თქვენ ახსენეთ სწორედ სტატიაშიც გაქვთ ამაზე ყურადღება გამახვილებული სპორტი და განათლების სისტემა. სწორედ ეს არის ამომავალი წერტილი იმ პრობლემის მოგვარებისა, რომელიც ახლა საუბრობდით. კი, ჩვენ საზოგადოებაში როგორი სტერეოტიპი ჩამოყალიბდა, რომ ბავშვი რო წარმოიზრდება, აუცილებლად ყველა ოჯახში სადღაც გადაწყდება, რომ რაღაც სპორტზე იაროს. და აუცილებლად შეყვავს სპორტზე, მაგრამ როგორც კი, იქ წვრთნელი იქნება თუ მასწავლებელი იტყვის, რომ ამ ბავშვს ამ სპორტში მონაცემები არ აქვს, ვემშვიდობებით ამ სპორტს. სერიოზულად, ამიტომ მიდგომა გვაქვს ესეთი, რომ თუ სპორტით ვართ დაკავებული, უნდა ვიყოთ აუცილებლად პროფესიონალურ სპორტში და არ ვფიქრობთ იმაზე, რომ ეს უნდა იყოს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. ანუ მე არ ვამბობ, რომ პროფესიონალური სპორტით პირიქით ამის წინააღმდეგმა, რომ ბავშვი არ არის პირიქით ჩვეულებრივ სპორტზე უნდა შეიყვანო, ჩვეულებრივ გასართობად მის ცხოვრების წესად უნდა აქციოდეს და მე თუ გამოუჩნდება მას რომელიმე ნიჭი, რომელიმე სახეობაში, კი ბატონო, რატომაც არა. მაგრამ ის რომ დაიწყო, რომ ბავშვი შეყვავს კალათბურთზე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ვარსკვლავი გამოვიდეს და არ გამოდის მისგან ვარსკვლავი, კომპლექსდება ბავშვი, კი ბატონო, და ჯანსაღმდებლობისას ავიწყდება ავიწყდება და ვიღებთ იმას, რომ 30 წლის, 35 წლის ბიჭს და გოგოს ცოტათი მუცელი ისი აქვს. ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს. არც მშობლებს აწუხებს და არც შვილებს. არის თუ არა საკმარისად სკოლებსა და ბაღებში, აი ცნობიერებისთვის, ნინო, ამაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის დათმობილი დრო. სკოლებსა და ბაღებში. ფაქტიურად არა. აი ფაქტიურად არა, ეხლა ჩვენ აქ რომ დავსხდეთ ძალიან ბევრი საყვედური გვეთქმის ალბათ პირველ რიგში ჩვენ ქვეყანას განათლების სამინისტროს მიმართ, პოლიტიკის მიმართ, რომელიც განათლების პოლიტიკის მიმართ ზოგადად ქვეყანაში, მაგრამ შემიძლია თამამად თქვა, რომ სპორტის განვითარების, ფიზიკური აღზრდის თვალსაზრისით ეს საკითხი ფაქტიურად ნულზეა. აბსოლუტურად არაფერი. ერთი მხრივ მინდა გითხრათ, რომ აი ამერიკაში ძალიან შურს ხოლმე, რომ ძალიან წარმატებულ უნივერსიტეტებში, სადაც აბსოლუტურად გენიოსები ირიცხებიან, იზრდებიან იქიდან,
ისეთივე მნიშვნელობა აქვს სპორტს, როგორც ვთქვათ, მათემატიკას, ფიზიკას, აი ისეთივე წარმპირიქით, ისეთი მოტივირებულები არიან ეს ბავშვები, იქ სტუდენტები, რომ რაღაც სპორტულ ღონისძიებებში ჩაერთონ. კი ბატონო, ასეა. ძალიან შურს ევროპის ქვეყნების ან ამერიკის ქვეყნების სანაპიროებებს, როცა ვხედავ, რომ ფაქტიურად ყოველ დილით და საღამოს ჯარი მირბის. ჯარს გულისხმობ მოქალაქეები, ჯანსაღი ცხოვრების მოყვარული ადამიანების ჯარი. ადამიანები, რომლებიც დარბიან ყოველ დილით და მათი ცხოვრების წესია ეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს კულტურა ფაქტიურად, აი ასეთ ჭამასმის მოყვარულ ერში ფაქტიურად არის. როცა ასეთ სტატიებს ვკითხულობ თუ ცხოვრების მიერ შეფასებულს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მქონდა ეთერში, საქართველოს განვითარებულ მოვლენებში, ასეთი შეფასებები როცა გვაქვს ჩვენს კულინარიაზე, ცხადია კიდევ უფრო მეტად ამადის აღძროლია ჩვენ. ძალიან აქტუალურია ეს საკითხი კიდევ მაშინ, როდესაც ქვეყანაში და ყალიბდება და ეხლა ყალიბდება მიდგომა ნარკოტიკების მიმართ. კი ბატონო. არის ეს მსუბუქი ნარკოტიკი მავნე, არ არის მავნე, ამაზე ახლა არ ვილაპარაკებთ, მე და თქვენ მიდრეკილი მოსახლეობა იმის მიმართ, რომ ძალიან ხშირად ყოფილა ჩვენი მოსახლეობის პრობლემა ნარკოდამოკიდებულებაც. აი ამ ფონზე ძალიან მნიშვნელოვნად მეჩვენება, რომ პროპაგანდა, ჯანსაღი ცხოვრების კამპანიები უნდა გააქტიურდეს, ნინო, თქვენი გადმოსახედიდან. კამპანიები ძალიან ბევრი მიმართულებით არის ალბათ საჭირო მუშაობა. პირველ რიგში ალბათ ისევ განათლების სამინისტროს მხრიდან არის ძალიან გასააქტიურებელი ის, რომ ადამიანს ბავშვობიდანვე ჩამოუყალიბოთ იმის უნარჩვევა, რომ მოთხოვნილება კონდეს, თავს კი არ დააძალოს, ორშაბათიდან კი არ დაიწყოს ვარჯიში. ვიწყებთ ვარჯიშს ორშაბათიდან. ის იყოს მისი მოთხოვნა, მაგალითად არ მახსოვს ჩემი თავი, ისე, ანუ რაც ესე ცნობიერად ვცხოვრობ, რომ როდის არ ვარჯიშობდი. და რამდენად ხშირად უთმობთ ვარჯიშს დროს? ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში თან ესეც აღსანიშნავია. ძალიან ხშირად, დრო იყო, როდესაც ძალიან ხშირად ყოველდღიურად დავიბოდი, მაგრამ ეხლა აღმოაჩინა ჩემთვის ახალი ასე ვთქვათ, გატაცება, ინსპირაცია, ეს არის კრივი. ორი წელია. ნინო მენთეშაშვილს არც აქამდე ვაბრაზებდით, მაგრამ ახლა მით უმეტეს აღარ გავაბრაზებთ. ძალიან კარგია კრივი ჯანმრთელობისთვის და როგორც ვიცი სხეულის ერთ-ერთი ძალიან ესეთი საუკეთესო კრივის კლუბში, რომელიც ჩემთვის გახდა ცხოვრების წესი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის აი ყველაფერი დაღლილი სტრესული და სტრესილი საღამოს დაღლილი სამუდია ყველაფრისთვის. იქიდან გამოდიხარ, შედიხარ დაღლილი, გამოფიტული და ძლიერი გამოდიხარ. ენერგიით სავსე. ღამის 10 საათზე შემიძლია გადავატრიალო. მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა, თუნდაც ორშაბათს, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ და სტერეოტიპულ მიდგომას არ ღოთ ორშაბათთან დაკავშირებით. ორშაბათი განსაკუთრებული დღეა. ნინო, აი კიდევ ერთ საკითხზე გქონდათ გამახვილებული ყურადღება სტატიაში, სამნიშნულოვანია ეს ინფრასტრუქტურულად თუ განვიხილავთ სწორად და ფინანსურად ხელმისაწვდომობას სპორტის მოყვარულთათვის. ნუ ძირითადად საქართველოში არ ვიტყვი საქართველოში, იმიტომ რომ ალბათ უფრო მარტო თბილისში. სხვაგან ესეთი სავარჯიშო დარბაზების სიმრავლით ვერ დავიკვეხნით. თბილისში არის რამდენიმე დარბაზი, ალბათ უფრო ელიტარული. ელიტარული გულისხმობს იმას, რომ აბსოლუტურად ხელმისაწვდომი არ არის ის ოჯახისთვის. და გარდა იმისა, რომ არ არის დარბაზები და გარდა ეს დარბაზები არასდროს არ არის სავსე. ანუ უფრო მეტი ადამიანის დატევა შეუძლია, უფრო მეტი ადამიანის მომსახურება შეუძლია და არასდროს არ არის როგორი პოლიტიკა, იცით? ისინი ცდილობენ ერთი დარბაზიდან მეორეში გადაიყვანონ ადამიანი და სულ არ ცდილობენ, რომ დანერგონ კულტურა ოჯახში, მაგალითად, თავიდანვე გაზარდონ თავიანთი მომხმარებელი სპორტზე დამოკიდებულად, ვარჯიშზე დამოკიდებულად. გულისხმობ თუნდაც საოჯახო პაკეტებს, რომ ოჯახს შეუძლია ბავშვები ატარონ, თქვათ უფასოდ, თუნდაც, იმიტომ რომ ახლა რაღაცა სახის კამპანიები გატარდეს სხვადასხვა კომპანიისგან. ესეთ მარკეტინგულ მიდგომებს ვერ ხედავ. ისე ძირითადად შეიძლება აქა-იქ რაღაც იყოს, მაგრამ ძირითადად მე გულისხმობ ესე
მასიურად, კი ბატონო, ეს არის ძალიან გასათვალისწინებელი და მნიშვნელოვანი. სწორედ ამიტომ გავამახვილეთ ყურადღება თქვენს არაჩვეულებრივ სტატიაზე კიდევ მრავალს შევხვდებით. არაჩვეულებრივს და ასევე გვექნება განხილვის თემად, თუმცა გვაქვს კიდევ ერთი საკითხი, რომელიც თქვენ დილაში განიხილეთ, ჩვენ მქონდა არაერთხელ შეხვედრა TNT-სთან დაკავშირებით. გარდა სპორტული აქტივობისა, ნინოს ძალიან გადატურთული სამუშაო გრაფიკი აქვს, როგორც აღნიშნეთ, თუმცა მაინც ახერხებს სპორტისთვის და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის დროის გამოყოფას. ეს არის სწორად მნიშვნელოვანი და შედეგით სახეზეა. FedEx-ის და TNT-ის გაერთიანება 2 ივლისს მოხდა, თუ არ ვწდები. TNT ერთი წლის განმავლობაში განაგრძობს მუშაობას FedEx-თან, როგორც გავიგე სწორედ თქვენი ინტერვიუის შემდეგ, თუმცა ერთ წელიწადში ხრება ლოგო, ხრება TNT და რჩება FedEx-ი. რას ნიშნავს ეს გაერთიანება? სამწუხაროა. ნამდვილად ასე იქნება დარწმუნებული ვარ, თუმცა მაინც რას ნიშნავს ეს გაერთიანება, სწორედ ამ კუთხით მინდა მიუდგეთ ამ საკითხს კომპანიისთვის და მომხმარებლისთვის. ცხადია და როგორ მიმდინარეობს ეს გარდამავალი პერიოდი. იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ხდება ასე, რომ კომპანიები გამოტანილი არის ხოლმე გასაყიდად და მას უფრო მსხვილი კომპანიები ყიდულობენ. მოხდა ზუსტად ასეც, 60 მილიარდიანმა კომპანიამ იყიდა 5 მილიარდიანი TNT. და ნელ-ნელა მიმდინარეობს შერჩევითი პროცესი, ვინ იქნება ამ გაერთიანებული დიდი კომპანიის წარმომადგენელი ნებისმიერ ქვეყანაში. შერჩევის პროცესი მიმდინარეობს არა ყველას ჩართვით, არამედ მხოლოდ TNT-სა და FedEx შორის. ზოგ ქვეყნებში გაიმარჯვა თვითონ FedEx წარმომადგენლობა დარჩა როგორც ასეთი, ზოგ ქვეყნებში TNT-მ აიღო ეს უფლება. შესაბამისად, საქართველოში ჩვენ TNT იქნება FedEx-ის წარმომადგენელიც. ეს ნიშნავს იმას, რომ გამსხვილდით საკმაოდ ბაზარზე უკვე 2 კომპანია ვართ ერთად, რომელიც ნელ-ნელა შეერწყმება და გადაიქცევა ერთ კომპანია. და განაგრძობს ისევ ძლიერად და აქტიურად მუშაობას. განაგრძობს უფრო მეტი პროდუქტით, უფრო მეტი მოქნილობით და უფრო მაღალი ხარისხით მომსახურებას. არაჩვეულებრივ ხელმძღვანელთან ერთად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ნინო, მნიშვნელოვანი რჩევებისთვის, იმ მაგალითისთვის, რომელიც თვალწინ გვიდგას ახლა გადაცემაში გარემოს ნარატივი და არაერთხელ იქნებით როგორც უკვე თავიდან აღნიშნეთ, ჩვენი სტუმარი, თუ რა თქმა უნდა, კომფორტულად იგრძენით მორიგად თავი ჩვენთან. გიждდებით თქვენთან. ძალიან დიდი მადლობა ნინო მენთეშაშვილს, უპოზიტიურეს რესპონდენტს, TNT საქართველოს დირექტორს, ასე ვიტყვით, აი ამ რეგალიით, რა თქმა უნდა, სპორტულ აქტივობას ვითვალისწინებთ და ვითვალისწინებთ იმ რჩევებს, რომელიც ჩვენივე ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის და არა მხოლოდ არის მნიშვნელოვანი.